კომენტარებს უყურებ? ერთად ნუ რა ყველა ამბობს რომ ძალიან საყვარელი ქუქუა და არც ერთი ცუდი კომენტარი არ არის. რა შენ გინდა ცუდი კომენტარი? აი, მაინტერესებს ხალხი რა აზრზე შეიძლება, მაგრამ მარტო ის რომ კარგი გოქუა და აუ, რა საშინელებაა ხალხო, რამე ცოტა ცუდი ხო შეგიძლია ხო დაწერო? თან ის შეიძლება რომ მე მინდა რომ ვიყო აი ძალიან სექსი ან ძალიან ლამაზი გოქუა, მაგრამ ძალიან საყვარელი, ანუ აი ეს საყვარლობა რაღაცნაირად ეგეთი მძიმეა რომ აი ხალხი არასდროს არ უყურებს სხვა რაღაცებს.